Bolo 24 საათში კახეთში კორონავირუსით ორი ადამიანი გარდაიცვალა ტელეკომპანია გურჯაანის ინფორმაციით, ერთ-ერთი მათგანი სოფელ რეჯინიდანა. 94 წლის მამაკაცი ლაგოდეხის არქიმედეს კლინიკაში ორი დღის წინ გადაიყვანეს, თუმცა მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. Პაციენტს ჭარბი წონა აღინიშნებოდა, ჰქონდა სხვა თანმხლები დაავადებებიც. Სულ გურჯაანის მუნიციპალიტეტში კორონავირუსით 3 პაციენტი გარდაიცვალა. COVID-19-ისა და სეზონური ვირუსების ფონზე გურჯაანის ჯო ჰოსპიტალში საავადმყოფოში მიმართვიანობა გაზრდილია. ყოველდღიურად ვირუსული სიმპტომებით საავადმყოფოს დაახლოებით 60 ადამიანი მიმართავს და აქედან 15%-ამდე COVID-დადებითია. გურჯაანის ჯო ჰოსპიტალში საავადმყოფოს დირექტორის გელა ორველაშვილის განმარტებით ამის მიუხედავად მდგომარეობა საგანგაშო არ არის და სიტუაცია კონტროლს ექვემდებარება. მისივე რეკომენდაციით მთავარია დისტანციის დაცვა და პირბადის დარება. Pacientis mamar pianu băbșe dar evit imata. Arcari gasa cuiri, șemut goma, da ise dat gripit sezonia, da sezonul i gripit sta, covid șem trebuit matulops. Treși gua ket hreps da ahluevit samuci, samuci da huti, pacienti, ambulatoriul. Romelis, itros, romesat se cutunis, analiz gaketeba. Ese scalhia, vise ta genișneba, covid este sta mahasiete beli simptome. Este utar deba. Coelas, visat ecutnis, visat ekimi daunișnau testirebas, ai amden pacient cu ketebas ustat, da, matșoris, sadrat, trutmet, 8%, da debiti și de ghiu pixirde. Sagangașu, ametabze, araperi, araris, tu sota metat David sau distanția asta, ce să vă mergi regulație, psihneba, zalian, cargi, atkma unda staționari, canacuțul, mușauba, ceul režim și, am zamat, sau atropoșițevs, Oi la profilis pacienti, romes utardeva și să vă mulțumim cu